ახლა ვნახოთ როგორ მივიღოთ ტექსტის ასეთი ეფექტი. როგორც ხედავთ, ტექსტიც თამაში ბევრნაირად შეგვიძლია კანვაში და ერთ-ერთი არის სწორედ ეს. ძალიან მარტივად კეთდება და მიყევით ინსტრუქციას, თქვენც აუცილებლად გაიმეორეთ. პირველ რიგში ვარჩევთ ფოტოს. შემდეგ ვადუბლირებთ და ვაშორებთ background-ს. როგორც უკვე გითხარით, აპლიკაციებიდანაც შეგიძლიათ background eraser-ით უფასოდ მოაშოროთ, თუ Pro არ გაქვთ. შემდეგ შეგვყავს ტექსტი, ვირჩევთ ფონტს. სასურველ ზომაზე ვსვამთ და ასევე ვირჩევთ ფერს. აქ როგორც ხედავთ, ვასწორებთ ტექსტს. შემდეგ ავარჩიე ფერი. ვადუბლირებთ ტექსტს და გადავდივართ ეფექტებში. ვირჩევთ hollows და ვასწორებთ პარამეტრს, ანუ რა სისქის გვინდა რომ იყოს ის ხაზები, რომელიც ასობგერებს აქვს. შემდეგ ვასწორებთ background მოშორებულ ფოტოს ზუსტად ისე, როგორც ფონის ფოტოა და გადავდივართ უკვე პოზიციებში. აქ სხვა ეფექტიც დავამატე, როგორც ხედავთ, ისევ დავადუბლირე და გავადიდე ფოტო და დავუწევ ახლა გამჭვირვალობას. გადავიტანე უკან და ეს ძალიან კარგ ეფექტს აძლევს სხვათა შორის, ესეც შეგიძლიათ გაითვალისწინოთ. ბლარიც გავუკეთე, edit-იდან გადავედი, ეს ფუნქცია უკვე იცით. რა თქმა უნდა, ფერების შერჩევაც შეგვიძლია ეფექტებიდან. და სწორედ ეს გავაკეთე ახლა მე. როგორც ხედავთ, ფილტრების საკმაოდ დიდი არჩევანი გვაქვს და შეგვიძლია გემოვნების მიხედვით ავარჩიოთ. რა თქმა უნდა, მეორე ფოტოს შემთხვევაშიც იგივენაირი პრინციპით გავაკეთე. გადავიდეთ შემდეგ ხრიკზე.